angažerar materiale faktorer så det ser man inte ut. Baton ma Konstantine gamsakhurdia, mara gavlena moaghdina tkuense. Mama chemma udidesi roli sheasrula chveni sopkhvedelobis chamoqalibebashi da chveni politikuri gatsvitsnobierebis sakmeshi. Mogesenebat im dros rogori umetsrebas upevda am sferoshi. Zneva tu nakhavdit iset zarmadginas uprosi taobisas, romelits gabedavda საქართველოს იმჟამინდელ მდგომარეობაზე საუბარს, პოლიტიკურ ვითარებაზე საუბარს, საქართველოს დამოუკიდებლობაზე საუბარს და დამოუკიდებლობისთვის ბრძოლის აუცილებლობაზე საუბარს, ასეთ ადამიანებს თითქმის ვეღარ შეხვდებოდით უპროსთაობაში. Და მამაჩემი იყო ერთ-ერთი მათგანი, რომელიც ჩვენ გვასწავლიდა ჩვენი ერის ისტორიას, მოგვითხრობდა ყოველივე იმაზე, რისი მომსწრეც თავად ყოფილა. Და თვალს გვიხელდა არსებულ სინამდვილეზე. Და ეს არც თუ ისე იოლი იყო მაშინ და სოთაშორის დიდ რისკთანაც იყო ეს დაკავშირებული. მისი მხრით, აგრეთვე მისი მეგობრების წრე, რომლებიც იკრიბებოდნენ ჩვენთან და ჩვენ ვიზდებოდით ამ იდეებზე ფაქტობრივად, რაც გვესმოდა აქ, რაზედაც იყო საუბარი. Და ეს სოთაშორის შესანიშნავად აირეგლა მერების ესეში გამოსათხოვარი, თუ გახსოვთ ამასთან გამოქვეყნდა ლიტერატურულ საქართველოში, მერაბ გუსტავას ესე, კონსტანტინე გამსახურდიას შესახებ, რომელიც მან დაწერა ზუსტად გარდაცვალების წლისთავზე. Მაგრამ მაშინ ამის გამოქვეყნება რასაკვირველი გამორიცხული იყო და ეს გამოქვეყნდა ჩვენს ჟურნალ ოქროს საწმისში, მეოთხე ნომერში. Და გასულ წელს ეს დაბეჭდა ლიტერატურულმა საქართველომ. Და იქ ჩანს ის როლი, რომელიც შეასრულა კონსტანტინე გამსახურდიამ ჩვენს ეროვნულ განმათავისუფლებელ მოღვაწეობაში და რომელიც იყო ფაქტიურად ჩვენი ინსპირატორი ამ მხრივ. Თუმც ისიც უნდა ითქვას, რომ მაინც ფრთხილობდა ის და არ უნდა და ჩვენი დაღუპვა და მაინც ყველანაირად გვფრთხილდებოდა და მოგვიწოდებდა სიფრთხილისკენ და ბევრ ამეს უმალავდით კიდევაც, ესეც უნდა ითქვას, ესეც არ არის დასამალი, ბევრ ამეს უმალავდით, ბევრ ამეს მისგან უჩუმრად ვაკეთებდით, ასე რომ მისთვის ძალიან მოულოდნელი და თავზარდამცემი ფაქტი იყო ის, როდესაც ჩვენ დაგვაპატიმრეს. Და მან იბრძოლა ის, რომ არა რა ნამდვილად ჩვენ მაშინ გადარჩენა არ გვეწერა და სოთაშორის ბევრმა მწერალმა, ჩვენმა დიდმა მწერალმა მაშინ გადამწყვეტი როლი ითამაშა ჩვენს განთავისუფლებაში, დახსნაში ამ ურჩხულის კლანჭებისაგან. Და შემდეგაც ყველანაირად იდეური, ასე ვთქვათ, სულიერი ინსპირატორი ჩვენი მოძრაობისა ყოველთვის ამა ჩემი იყო. Და სოთაშორის მერებმა თავის ესე დაამთავრა ასეთი მიმართვით, მე ზეპირათაც მახსოვს ეს სიტყვები: ძვირფასო ადამიანო, შენი ცხოვრების მაგალითი მომავლის იმედად გვექცა, შენთან ერთად გვწამს ღვთისმშობლის წილხდომილი საქართველოს უკვდავებისა, გვჯერა, ვინც გაცათრებისგან იხსნა საქართველო, იგივ დაიხსნის მას გარუსებისაგანაც. მე მგონი ამ სექონდებში კონსტანტინე გამსახურდიას როლია ნაჩვენები და ამავე დროს ღვთისრწმენა და ღვთისიმედი, ვინაიდან ღმერთმა იხსნა საქართველო და ალბათ
რომელშიც იხსნის. Потом я შესანიშნავა და სრულად მიპასუხეთ, მაგრამ მაინც მინდა რომ კიდევ იქნებ უფრო მეტიც თქვათო. Თქვენს თავისუფლებას თუ ზღუდავდა ხოლმე ბატონი კონსტანტინე? გარკვეულად აი ამ თვალსაზრისით, როგორც მოგახსენეთ, ჩვენი პირველი პატიმრობის შემდეგ მას დაეუფლა გარკვეული შეში ჩვენ ბეთთან დაკავშირებით და ის ყოველნაირად ცდილობდა ჩვენს ასე ვთქვათ დაცვას თუ ყოველ შემთხვევაში გზუდავდა გარკვეულ მოქმედებებში და ჩვენ მისგან ასე ვთქვათ უჩუმრად ვაკეთებდით ბევრ რამეს. იმიტომ რომ ძნელია მშობლის გული შეეგუოს იმას, რომ მისი შვილი ვთქვათ უნდა მოსმონ გაანადგურონ მისი შვილის მეგობარი და ჩვენ როგორც მაინც ასე თუ ისე ბავშვებს ვითხილდებოდა ყოველნაირად, მაგრამ იმას არასოდეს არ ვთქვამს, რომ შეწყვიტეთ ბრძოლის ფორმების უფრო ფორმებთან დაკავშირებით თუ გვეტყოდა რამეს ან უკიდურესად თავგანწირულ მოქმედებას თუ აგვიგზავნებდა, ასე რომ მას არ უნდოდა რომ დროზე ადრე ჩვენ დაღუპულიყავით. ეს იყო, ეს აღარ იყო ყოველთვის განსაკუთრებით ჩვენი ორი პატიმრობის შემდეგ, თქვენ მოგახსენებთ, ჩვენ პირველ პატიმრობას მოყვა შემდეგ მეორე პატიმრობა და შემდეგ უკვე ძალზე წუხდა მამა ჩემი და ამას ყოველთვის გამოხატავდა. ბატონო, კიდე რამე და კითხოთ. ზვიად მერაბ კოსტავა და ზვიად გამსახურდია ეს გვარდასახელი ასე ერთად, ალბათ ყველა მითის, მაგრამ აი მაშინ თქვენს გვერდით სხვებიც თუ იყვნენ? იყვნენ, ყავდა მეგობრები. ის პირველი ჩვენი ორგანიზაცია შედგებოდა 9 კაცისაგან. დიახ, 9 კაცისაგან შედგებოდა, მაგრამ ყავდა ბევრი აგრეთვე თანამგზნობი და თანამდგომი ახალგაზრდობაში, ჩვენი ასაკის ახალგაზრდობაში და იმათგან სამწუხაროდ შემდეგ ისე აღარ აქტიურობდნენ ეროვნულ მოძრაობაში, მაგრამ მაინც დღესაც გვაქვს კარგი ურთიერთობა ზოგიერთებთან, ზოგიერთ მათგანთან. იყო ადამიანები, რასაკვირველია, მე არ ვიტყვი რომ მარტო ჩვენ მარტო ორნი ვიყავით, იყვნენ აქტიურებიც, იბრძოდნენ კიდევაც, მაგრამ არა ისე აშკარად. არა ისე აშკარად, არა ისე გამოკვეთილად, ესე უნდა ითქვას მაინც. და ყველა განიცდიდა ამ დევნას? საერთაშორის კი ბევრი განიცდიდა და იყო ძალიან ისე ტრაგიული შემთხვევებიც. იყო საერთაშორის ამ დევნასთან არის დაკავშირებული ჩვენი საერთო მეგობრის ანატოლ მიქაძის დაღუპვა, რომელიც დაიღუპა რამდენიმე წლის შემდეგ. ის უბრალოდ მიიყვანეს იმ ზომამდე, რომ ესე იგი ფაქტიურად ტრაგიულად დასრულდა მისი სიცოცხლე. და განიცდიდნენ დევნას ნამდვილად მშობლები, განიცდიდნენ ტერორიზებას, უკიდურესად ტერორიზებულნი იყვნენ მშობლები ხელისუფლების მიერ, უშიშროების კომიტეტის მიერ. და რასაკვირველია, თვითონ მამაჩემი პირველ რიგში იყო პირველი ობიექტი ამ თავდასხმებისა და თქვენ მოგეხსენებათ, რომ ის ესე იგი ლოგინად ჩავარდა ძიმეთ, ესე იგი როდესაც ჩვენ დაგვაპატიმრეს და შემდეგაც ესე იგი მრავალგზის მის ჯანმრთელობას სერიოზული საფრთხე ამოქრებოდა ამ თავდასხმების, ამ შემოტევების შედეგად. თვითონ პირადად მის წინააღმდეგაც ძალიან უღირს მეთოდებს მიმართავდა ხელისუფლება, ესე იგი შეურაცხყოფელი პასკვილების ბეჭდვა კამპანია პრესაში, ესე იგი ყოველნაირი დამცირება, ყოველნაირი ტერორიზება, ეს პირდაპირ მის ზურგზე გადადიოდა. ბატონო, ზედ კიდევ რამე და ეცეთ კითხოთ. ეხლა რაც ასე ჩვეულებრივად გვეჩვენებოდა, ესე იგი ერთი 5-6 წლის წინ თითქოს სრულიად გაუგებარი და გიჟური ჩანდა მთელი ეს საქციელი, ესეთი თავგანწირვაც და თავგანწირვა, აი 5-6 წლის წინ მართლა თითქოს გიჟურს აქციელად ითვლებოდა და სრულიად გაუგებარი იყო უმრავლესობისთვის. თვითმკვლელობის ტოლფასი იყო. ასეთი მოქმედება ამ გზაზე დადგომა, ეს იყო თვითმკვლელობა და როგორც ცნობილია, ახლა ჩვეულებრივი საღი განსჯისთვის ის, ვინც თვითმკვლელობის გზას ადგას, იმას არც უყურებენ როგორც ნორმალურს. რანაც ისე უმადური იყო ეს ყველაფერი, თითქოს არანაირი გარანტია არ არსებობდა იმისა, რომ ოდესმე ეს დაფასდება. შესაძლოა ისე წასულიყო ესა თუ სიცოცხლე, რომ არც კი გაეგოთ იმისი არსებობა, ისე ჩამკვდარიყო სადღაც სიბნელეში. და მეუხედავად ამისა, მაინც იგი ხალხი თავს წირავდა და ყველაფერს სისხს იღებდა და მართლა ყველაფერს აკეთებდა. და აი არ ყოფილა, აი თუნდაც ბატონი მერაბის ცხოვრებაში ეძრო, აი როდესაც რა ვიცი, იქნება გატეხილა, იქნება გადაუარის თქმაც განუზრახი, არასდროს. ამდაგვარი რამ მე
შემიძლია თქვა, ნამდვილად არ ყოფილა ასეთი. ასეთი ამბავი არასოდეს არ ყოფილა. ის ყოველთვის იყო იმ პოზიციაზე, თვით უკიდურესად საშინელ სიტუაციებშიც და როდესაც მისი სიცოცხლე ფაქტიურად უსკოლის პირას იყო, ის მუდამ განაგრძობდა ამ თავის ბრძოლას. Ცდაი როდესაც გარდაიცვალა ბატონი მერაბი, აი თქვენ კიდევ უფრო მოიმკეთ, ასე ვთქვათ, ის რაც დაათესეთ, იგივე ხალხის სიყვარულიც, პატივისცემაც, ასე თუ ისე, იცით, აი რაც დაგითესიათ ამ ცხოვრებაში, მეტნაკლებად მაინც დაგიბრუნდათ. და აი ბატონი მერაბმა, აი როდესაც გარდაიცვალა, თითქოს ვერაფერი ვერ ნახა, აი წვალებაში გაიარა ამ სიცოცხლემ და მხოლოდ მცირე ხანი მცირე პერიოდი მისი ცხოვრებისა ციხიდან გამოსვლის. შეცოდება კიდეც, ესე იგი კაცმა მთელი ცხოვრება ასეთი გზა გაიარა და აი თითქოს როდესაც დადგა დრო, რომ რაღაცნაირად უნდა მოემკო ეს სიყვარული, მაიცხი. აი ეს არის. ეს არის ნამდვილად უდიდესი ტრაგედია. მაგრამ ის მცირე პერიოდი იყო საოცარი გამოხატულება ხალხის სიყვარულისა მისადმი და ის შეხვედრები, თუ როგორ ხდებოდნენ მას ყოველ მიტინგზე, ყოველ რასაკვირველია, ამას ის ხედავდა და რასაკვირველია ეს მალამოთე წხებოდა გულზე და ბედნიერი იყო, მე ვატყობდი ხშირად ამას და რა უეცრად. ბედნიერი იყო ბატონო. ნამდვილად ვატყობდი ამას მე. ნამდვილად, თუმც გარეგნულად არასოდეს არ გამოხატავდა სათავეშორის. ეს იყო საოცარი ადამიანი იმ მხრივ, რომ მან არ იცოდა გამოხატვა თავისი ემოციების გარეგნულად. ვერასოდეს ან გამოხატავდა ძალზე შეუმჩნევლად, მხოლოდ გამოცდილი თვალისთვის. და სადღაც ზოგიერთ ის გოროზი და ამპარტავანი და უკარებაც კი ეგონა და მრისხანე და ამ დროს იყო საოცარი გულჩვილი, საოცარი მოყვარული, საოცარი თბილი. თუმც გარეგნული შეხედულება ჰქონდა ძალზე გოროზი და კუშტი ზოგჯერ. ეს ცნობილი იყო. მიმტევრობა მართლაც. სასრულო მიმტევრობა ეს ყველაფერი, ეს ამ საოცარი გოროზობის და კუშტი ერის მიღმა იყო ყველაფერი. აი დადიოდა ჩვენს ქალაქში კაცი, რომელიც აი თანდათან ეხა რაც დრო გადის, სულ უფრო ემსგავსება ლეგენდას. აი რასაც ამბობენ, ყველაფერი დასაჯერებელია, ეს ყველა ამ თვისებით მართლაც შემკულიყო ის ადამიანზე. ყველაზე ასეთი ლეგენდა არ შეიქმნება, მაგრამ აი ჩვენს თვალწინ ახლა მაინც აი იქმნება ლეგენდა რაღაც საოცარ ადამიანზე. აი თუ კი ჩვენს ხალხს რაღაცა ემეტება ეპითეტი, თუ კი რაღაცით უნდა ადამიანი შეამკოს, ყველაფერი ემეტება ამ ადამიანისთვის. სრული ჯეშმარიტება და მეც ბედნიერი ვარ, რომ ასეთი ადამიანი იყო ჩემი მეგობარი და ძმა. ძალიან მიხარია ეს, მაგრამ აუნაზღაურებელია ეს თანაგლისი, არ ვიცი. ძამთი მე გადასატანი ძალიან. ძალიან დაკლდა თარა ბატონოზეათ. ეს მეგონა თუ გადავიტანდი ამას, რომ ადამიანი ყველაფერს ეგუება. იმ სამდროს განსაკუთრებით მის დაკრძალვამდე ძალზე მძიმე იყო ჩემთვის ეს ყველაფერი და შემდეგაც და ეხლაც, რაც უფრო დრო გადის, მით უფრო და უფრო მაკლდება ეს კაცი. მით უფრო და უფრო. აი თქვენ ბრძანეთ, რომ მე ბევრი მეგობარი მყავს და მარტო მე არა ვარ და მეგობრები მიმართავს. მე კიდე ხა სულ მგონია რომ პირიქით, აი ძალიან მარტო დარჩით. თან მარტოც ვარ ამგაგებით, თან მარტოც ვარ ასაკვირველია. მარტო ვარ. მარტო ვარ, დიახ, მარტო ვარ იმით რომ მერაბი აღარ ამბობს. ამდენად მარტო ვარ. მაგრამ ღმერთმა ნუკნას ისე რომ მეგობარი არ ყავდეს, ეს ისევ ჩვენი საქმის და ჩვენი მოძრაობისთვის იქნება დამღუპელი და სილობა ყოველნაირად ჩემი მეგობრები რომ ეს შემსუბუქონდა არ შემიძლია რომ არ გამოხატო მადლიერება მათ მიმართ. ნუ ის გადაცემა იცით რომ 26 მაისს ბატონი მერაბის დაბადების დღეს გადაიცემა და ბატონი მერაბის დაბადების დღეს აი მის ახლობლებს, მის ნათესავებს, აი რა გინდათ რომ უთხრათ, რა სიტყვები? ახლობლებს, არა მარტო ნათესავებს, მთელ ქართველ ერს მინდა უთხრა რომ შევიმეცნოთ ჩვენი ყოფა, შევიმეცნოთ სინამდვილე, ვიბრძოლოთ იმისთვის, რისთვისაც იბრძოდა მერაბი. და მე გავიხსენებ იმ სიტყვებს, რომელიც უთხარი მას გამოთხოვების შამს. ძმაო მერაბ, შენ ბრძოლით გიგლოვებთ მეთქი. შენ არ გიყვარდა გლოვა თავად,
ამიტომ არც ახლა ვაპირებთ შენ გლოვას ისე როგორც ჩვეულებრივი ადამიანისას და ჩვენ შენ გიგლოვებთ ბრძოლით და ჩვენი ბრძოლა იქნება ყველაზე უფრო სასიხარულო რამ შენი სულისთვის ასე რომ ჩვენი ბრძოლა გრძელდება და მე რა ვიბრძვის ჩვენთან ერთად საქართველოს დამოუკიდებლობისათვის.